2016 წლის აპრილში საქართველოს 462000-ზე მეტი საერთაშორისო მოგზაური ეწვია, რაც წინა წლის ანალოგიურ მაჩვენებელზე 17%-ით მეტია. 2016 წელს ტურიზმის სექტორში არსებული ვითარება ვიცე-პრემიერმა შეაფასა. დიმიტრი ქუმსიშვილის განმარტებით 20%-ით გაიზარდა იმ ტურისტთა რიცხვიც, რომლებმაც საქართველოში 24 საათი და მეტი დახვეს. მისივე თქმით, საერთაშორისო მოგზაურების ზრდა დაფიქსირდა 4 თვის მონაცემებითაც. 2016 წლის აპრილში ყველაზე მეტი ვიზიტი თურქეთიდან, აზერბაიჯანიდან, სომხეთიდან, რუსეთიდან და უკრაინიდან განხორციელდა. პოზიტიური ტენდენციაა შენარჩუნებული ევროკავშირის ქვეყნებიდან საქართველოში ჩამოსვლელების რაოდენობის ზრდის კუთხითაც. ეკონომიკის მინისტრის განმარტებით, რეგიონში შიდა და საერთაშორისო ტურიზმის ხელშეწყობას სამთავრობო პროექტი ჩეკინ ჯორჯია განაპირობებს. რაც შეეხება აჭარას, რეგიონს საჰაერო გზით აპრილის თვეში 5510 უცხოელი ტურისტი ეწვია, რას 182.13%-ით მეტია წინა წლის ანალოგიურ მაჩვენებელთან. სარფის სასაზღვრო გამშვები პუნქტი კი აპრილში 110000-მა უცხოელმა ტურისტმა განმოკვეთა. აპრილში ჩვენ ისევ რეკორდული მაჩვენებლები გვაქვს, კერძოდ კი აპრილის თვეში საქართველოს ეწვია 462000-ზე მეტი საერთაშორისო ვიზიტორი. ეს არის 17%-იანი მატება წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით. ჩვენ ვართ დარწმუნებულები, რომ შემდგომ თვეებში ჩვენ მატება გვექნება კიდევ უფრო მნიშვნელოვანი, რაც რა თქმა უნდა აისახება მთელ ჩვენს კლიენტში და პროდუქტს. სამეული რეგიონში შემოსული ტურისტების რაოდენობით თითქმის უცვლელი არის ხოლმე. ეს არის თურქეთი, რუსეთი და უკრაინა, მაგრამ იმდინარე წელს, მაგალითად მარტშიც და აპრილშიც, დაფიქსირდა ტურისტების ზრდა ისრაელის მიმართულებით. მე ვფიქრობ, ეს გამოწვეულია პირველ რიგში PR მარკეტინგული კამპანიები და მეორე რიგში იმფრენების რაოდენობით, რომლებიც წეს დაინიშნა ბათუმის აეროპორტში.